გვიანდელი მძიმე დღის შემდეგ ქართული ოცნება უკან არიხევს მმართველი გუნდი ისევ ამტკიცებს რომ ხალხის ძალისმიერ ინიცირებულ კანონ პროექტებთან დაკავშირებით ატეხილი პანიკა უადგილოა თბილისის მერი კახაკალაძე თანაგუნდელების მსგავსად ამტკიცებს რომ ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების შესახებ კანონის ამერიკული ვარიანტი საკმაოდ ხისტი და მძიმეა ხოლო ქართული ვარიანტი ლიბერალურია და მხოლოდ გამჭვირვალობას მოითხოვს კალაძის განცხადებით მისთვის ამ საკითხთან მიმართებით ოპოზიციონერების დამოკიდებულება გაუგებარია. Აბსოლუტურად გაუგებარია მათი პოზიცია და ისტერიკა რაც გუშინ ვნახეთ. Არავინ არ საუბრობს შინაარსზე თუ რატომ არის ეს კანონი პრობლემა. Ერთადერთი რაც მცდელობა ჰქონდათ არის რომ ან კანონ პროექტს მოახვიონ შლეიპი რომ თითქოს ეს არის რუსული კანონი. Საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია თუ ესა თუ ის ორგანიზაცია საიდან ფინანსდება, სხვა მეტი არაფერი და ეს გამჭვირვალობა რატოა ცუდი, აბსოლუტურად არ მისმის. ირაკლი კობახიძის მსგავსად ქართული ოცნებიდან ფორმალურად გასული დეპუტატებიც სამოქალაქო საზოგადოებას აკრიტიკებენ. გურამ მაჭარაშვილი, რომელიც კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორია, ამბობს, რომ გუშინდელ საკომიტეტოს ხდომაზე კიდევ ერთხელ დადასტურდა არასამთავრობო ორგანიზაციების, ოპოზიციისა და სხვა კანონის მოწინააღმდეგეების მონური ფსიქოლოგია. Მან გაიხსენა ხდომა მასა გიორგი ბურჯანაძის გამოსვლა და თქვა რომ მასაც მონური ფსიქოლოგია აქვს. არერთხელ მithkomsa გუშინ კიდევ ერთხელ დადასტურდა მათი კოლონიალური აზროვნება, მონური ფსიქოლოგია. Anu ნაცვლად იმისა რომ ჩვენ კითხვაზე ეთქვათ, აბა რომელი წინადადება ანტიდემოკრატიული, ისინი ამბობდნენ რომ არაუ იქ არ არის ეგეთი, მაგრამ აი თქვაო სახელმწიფო დეპარტამენტმაო, თქვა ევროპარლამენტარმაო და ბოლოს დააგვირგვინა გიორგი ბურჯანაძემ და კიო, კი ბატონო, შეიძლება ეს არ იყოს სტორიო, მაგრამ თუ გეტყვიან ევროპიდან რომ ერთი კვირა ცალფეხზე დადექიო, უნდა დავდგეთ ცალფეხზეო. შედალოცვილო, ხო იცი რომ ერთი კვირა ადამიანი ცალფეხზე ვერ დადგება. Anu, ბურჯანაძისთვის იმდენად მონური ფსიქოლოგია და არა მხოლოდ ბურჯანაძე, ეს არის მათ შორის ნებისმიერი რადიკალური ოპოზიციის პოზიცია, რომ ეს იქნება სახელმწიფო დეპარტამენტი თუ ევროპარლამენტარი, რომელიც შავზე გეტყვისო თეთრია. Ამას არ უნდა დაეთანხმო. Imitom rom kartuli სახელმწიფო არის სუვერენული სახელმწიფო და არც თქვენ არ უნდა ქონდეთ განცდა, როდესაც კითხვას სვამთ რომ კი ბატონო, კანონპროექტში მე ვერ გეუბნები, რომელიც წინადადება ანტიდემოკრატიული, მაგრამ net price-მა რო თქვა, ამას რას უპასუხებო? თქვენ ვერ დაინახეთ ვერაფერი იქ რუსული და ანტიდემოკრატიული, მაგრამ თქვენთვის მნიშვნელოვანი უფრო ის არის, სიმართლე კი არა, net price-ი რას იტყვის? ეს არის არასტორი. Ეს არის სწორედ კოლონიალური დამოკიდებულება. Ხალხის ძალის დეპუტატები სალომე ზურაბიშვილსაც აკრიტიკებენ და ამბობენ, რომ პრეზიდენტი ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს აკეთებს. Რუსული კანონის ერთ-ერთი ავტორი გურამ მაჭარაშვილი პრეზიდენტს კონსტიტუციის წაკითხვას და საკუთარი უფლებამოსილების უკეთ გაცნობას ურჩევს. Გარდა ამისა, მაჭარაშვილი აცხადებს, რომ პრეზიდენტს არ აქვს უფლება ქვეყანაში საშინაო და საგარეო პოლიტიკა გაატაროს. Თუ განცხადებებს აკეთებს და არ შეუძლია რომ საქართველოს სასარგებლო განცხადება გააკეთოს, საწინააღმდეგოს მაინც ნუ გააკეთებს. ჩვენ ბევრი ვიმეს დაუჭირეთ ხარი, ამას ვაღიარებ, მაგრამ სამწუხაროდ მე ამ ზოგმათგანმა მოახერხა ის, რომ უცხო ქვეყანაში სხვა ძალებთან გააბა კავშირი სამწუხაროდ და ნუ ანტიქართული ინტერესების გატარება დაიწყო და ეხლა მე ვერ გეტყვით იმას ვის რა ქედავს ხალხი ვინ გამოდის საქართველოს სასარგებლოდ და ვინ გამოდის სხვა ქვეყნების სასარგებლოდ ფაქტია რომ პრეზიდენტი აკეთებს ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს. Საუმე ზორაბიშვილს უპასუხებ რომ მე ვფიქრობ ის არის დეზინფორმაციის მსხვერპლი და თუ რეალურად უნდა იმ ინფორმაციის გაგება იმ მოვლენების სიღრმეში ჩახედვა, რაც რეალურად ხდება, თუ რეალურად აინტერესებს, რას ნიშნავს საქართველოს ევროპული ინტეგრაცია, ჩვენ პირადად მე მზად ვარ, შევხვდე და დაწრულებით აუხსნა ამ კანონპროექტის არსი და გავაცნო ევროპული ინტეგრაციის ის მოთხოვნები, რომელსაც ევროკავშირი გვიყენებს ასოცირების შეთანხმებით და გვიყენებს ასევე ევროსაბჭო თავისი სხვადასხვა რეკომენდაციების ფარგლებში. ევროპული არჩევანი არის ეროვნული არჩევანი, პარტია ლელომ ხუთპუნქტიანი სამოქმედო გეგმა წარადგინა. Მამუკა ხაზარაძის განცხადებით, პარლამენტის მიერ გუშინ განხილული კანონპროექტი არის
არის ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო კანონი, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს ისტორიულ არჩევანს ქვეყნის ევროკავშირში გაერთიანებასთან დაკავშირებით. მისი თქმით, ეს არის რუსული კანონი და არანაირი კავშირი ამერიკულ კანონმდებლობასთან არ აქვს. მამუკა ხაზარაძის განცხადებით, ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველო რუსეთის ნაწილი გახდეს, რასაც ქართველი ხალხი არ დაუშვებს. ლელოს პოლიციაჭო მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას ქართული საზოგადოების წინააღმდეგობის მოძრაობა, რათა არ დაუშვათ საქართველოს აცდენა მისი ისტორიული არჩევანიდან, გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. მეორე, ამ მიზნით ლელო იწყებს აქტიურ თანამშრომლობას ქართულ საზოგადოებასთან. ლელოს პოლიციაჭო მიიღო გადაწყვეტილება მხარი დაუჭიროს პროდასალური ძალების ყველა ინიციატივას და აქტიობას, რომელიც ხელს შეუწყობს ამ კანონის ჩაგდებას და ჯდება კონსტიტუციურ ჩარჩოებში. ლელოს პოლიტსაბჭომ მიიღო გადაწყვეტილება დაიწყოს ინტენსიური მუშაობა პოლიტიკურ ჯგუფებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რაც ყოველთავარია მოქალაქეებთან. ეხლა არის კოორდინირებული მუშაობის დრო. ეხლა გაბუტვების, გვერდზე დგომის, იმასთან დავდგები, ამასთან არ დავდგები, ამის დრო დამთავრებულია. იწყებს ინტენსიურ მუშაობას, რათა შეიქმნას ერთობლივი ჯგუფი, რომელიც იმუშავებს საერთაშორისო თანამეგობრობასთან და საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსთან, სადაც კონკრეტულად გავაჟღერებთ მოთხოვნებს, რომ ყველა ეს ადამიანი, რომელიც ამ კანონს დაუჭერს ხარს, დეპუტატი იქნება თუ ასე შემდეგ, იქნას ძალიან მკაცრი, ესე თქვა, სანქციების ქვეშ გატარებული. გუშინ განვითარებული მოვლენები ოპოზიციისთვის კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ საქართველოს მოღალატე და რუსული ხელისუფლება ჰყავს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ხალხის ძალის კანონპროექტების მხარდაჭერა საქართველოს კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. ამათი გადმოსახედიდან გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ ამერიკა ტყუის, როცა აფასებს, რომ ეს კანონი არის ძალიან დიდი პრობლემა. ჩვენი ევროკავშირის 28 სახელმწიფო ტყუის, რომ პრობლემა არის ამ კანონში. ყველა არასამთავრობო სექტორიდან ამბობს, რომ ამ კანონში პრობლემაა და ამათ ესენიც ტყუიან. საქართველოს პრეზიდენტი ამბობს, რომ არაკონსტიტუციური ნაბიჯებია და ეს არის სიცრუე. მე მგონი ამ ხალხისთვის უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის სურვილი ერთადერთი იმპერატივი, ერთადერთი ჭეშმარიტება და ჩვენ აქ მე მგონი უფრო თეოლოგიურ საკითხთან გვაქვს საქმე, ვიდრე პრაგმატული პოლიტიკის კეთებასთან, საგარეო პოლიტიკის კეთებასთან მათ შორის. ჩვენი პასუხი პარტია საქართველოსთვის ამ შემთხვევაში იყო ის, რომ ჩვენ დავარეგისტრირეთ მოგეხსენებათ ალტერნატიული კანონის პროექტი. იგივე კანონის მიღებას აიძულებდნენ მოლდოვეთს, იგივე კანონი მიაღებინეს ბელორუსს და ინელ არძიმბა, ეგრეთ წოდებული სეპარატისტი. საგარეო მინისტრი ამბობს, რომ ეს კანონი ზუსტად როგორიც აქ არის დანაწილებული, უნდა მიიღონ აფხაზეთში იმისთვის, რომ უცხოეთის გავლენის აგენტებისგან დაიცვან ქვეყანა. აი ერთ-ერთი ემთხვევა ყველაფერს. მთლიანად ეს ამბავი არის კიდე ერთი მძიმე დასტური იმისი, რა ტიპის პუტინისტური სულისკვეთების კოლაბორაციონისტული რეჟიმი ყავს ჩვენ და ეხლა მაინც არცერთმა პროდასალურმა გულწრფელად პოლიტიკურმა თუ სამოქალაქო ჯგუფმა აღარ უნდა გაიმეოროს უახლოესი წარსულის შეცდომა, რომ დასაშვებად ჩათვალოს ამ რეჟიმთან რამე სახით თანამშრომლობა, იმის და მიუხედავად ამ კანონზე შემდეგ ნაბიჯ გადადგავენ თუ არა. სანამ კედელთან არ მივაყენებთ პოლიტიკურად ამ რეჟიმს და უნდა გქონდეს ისეთივე მკაფიო და თანმიმდევრული გზავნილი, როგორც აქვს ჩვენი თავისუფლების წრეებს, რომ ამ რეჟიმის პირობებში შეუძლებელია საქართველოს წინსვლა არსებითად. არანაირი გვერდით მოვლითი გზები არ არსებობს. ამ რეჟიმის მოშორების გარეშე ჩვენ არსებითად წინ ვერ წავიწევთ, ვერ დაუბრუნდებით დასავლურ წიაღში, ვერ ვიქნებით თავისუფალი და დაცული ქვეყანა. უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ და უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტების განხილვა მომავალი კვირიდან გაგრძელდება. წვავე პროტესტის მიუხედავად პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა და თავდაცვის გაერთიანებულმა კომიტეტებმა პროექტებს მხარი უკვე დაუჭირა. კომიტეტის დარბაზში სხდომის დაწყებამდე ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. დეპუტატებს შორის როგორც სიტყვიერი, ისე ფიზიკური დაპირისპირება მოხდა, რის შემდეგაც მანდატურის სამსახურის თანამშრომლებმა სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი გიორგი ვაშა ზედა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ევან ხაბეიშვილი დარბაზიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს. რამდენიმე წუთის განმავლობაში სხდომათა დარბაზში შესვლის უფლებას არაძლევდნენ პარლამენტის ქალ ოპოზიციონერ დეპუტატებსაც, მედიის, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებმაც საკანონმდებლო ორგანოში პროტესტი გამოხატეს, ამბობენ, რომ კანონპროექტები რეალურად რუსული კანონის ანალოგია და ის საქართველოს ევროინტეგრაციისკენ სვლას მნიშვნელოვნად აფერხებს.
Parlamentul თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის დუნია მიატოვიჩის წერილს პასუხობს 28 თებერვალს მიატოვიჩმა ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონპროექტთან დაკავშირებით შეშფოთება გამოთქვა და პაპუაშვილს მოუწოდა მის მიღებაზე უარი ეთქვა. Კომისარი წერილში წერდა რომ კანონპროექტის მიღებამ შესაძლოა სერიოზული შემაწრწუნებელი გავლენა იქონიოს საქართველოსი სამოქალაქო საზოგადოების საქმიანობაზე. Შალვა პაპუაშვილი წერილში ცდილობს დაარწმუნოს დუნია მიატოვიჩი, რომ ხალხის ძალისმიერ ინიცირებული კანონპროექტი საჭირო და მნიშვნელოვანია. Პარლამენტის თავმჯდომარის განმარტებით საზოგადოებას აქვს უფლება ჰქონდეთ ინფორმაცია იმ აქტორების შესახებ, რომლებიც მათ პოლიტიკურ ცხოვრებაზე ახდენენ გავლენას. Ამასთან პაპუაშვილი ამბობს, რომ პროცესი ინკლუზიური იქნება და საბოლოოდ საუკეთესო ვერსიაზე ჩამოყალიბდებიან. Საქართველომ ევროპის საბჭოს მხარდაჭერითა და მასთან თანამშრომლობით არსებით პროგრესს მიაღწია დემოკრატიული გარდაქმნის პროცესში. ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე ჩვენი მისწრაფებები დადასტურებულია კონვენციის ფუნდამენტური პრინციპებისა და დემოკრატიული ღირებულებებისადმი ერთგულებით, რამაც მრავალფეროვანი და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოებისათვის ჩვენს ქვეყანაში მტკიცე საფუძველი შექმნა. Ჩვენ თანხმდებით იმ მიდგომაზე, რომ ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც შესაძლოა გავლენას ახდენდეს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებზე, მკაცრად და ეფუძნებოდეს დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის პრინციპებს. Ამჟამად საქართველოს პარლამენტში წარდგენილია ორი კანონპროექტი. Ერთი არის ამერიკის შეერთებული შტატების უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტის ფარას ზუსტი ასლი, ხოლო მეორე ფარასის ნაკლებად შეზღუდვადი ლიბერალური ვერსია. Მინდა დაგარწმუნოთ, რომ წარდგენილ ინიციატივებთან დაკავშირებით საპარლამენტო დისკუსიები იქნება ინკლუზიური იმ მიზნით, რომ მოიძებნოს ისეთი საუკეთესო ვერსია, რომელიც გაითვალისწინებს როგორც საქართველოს აქტიური სამოქალაქო საზოგადოების თავისუფლებას, ისე გამჭვირვალობის ანგარიშ ვალდებულებებისა და უსაფრთხოების ლეგიტიმურ მიზნებს. Მოქალაქეები წარმოადგენენ სამოქალაქო საზოგადოების საფუძველს და მათ აქვთ უფლება ინფორმაცია ჰქონდეთ იმ აქტორების შესახებ, რომლებიც გავლენას ახდენენ მათ ცხოვრებაზე. Პოლიტიკის ფორმულირებასა და გადაწყვეტილების მიღების პროცესზე გავლენის მოხდენის პრივილეგიას თანახლავს პასუხისგებლობაც. Სახელმწიფო ინსტიტუტებსა და პოლიტიკურ პარტიებს აქვთ უმკაცრესი რეგულაციები ღიაობასთან, გამჭვირვალობასა და ანგარიშ ვალდებულებასთან დაკავშირებით, რაც აღიარებულია მრავალი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. Თუმცა ამის საპირისპიროდ არაკომერციული ორგანიზაციების მხრიდან გადაწყვეტილების მიღების პროცესში მუდმივად მზარდი ჩართულობისა და მასზე ზეგავლენის მიუხედავად არ არსებობს ეფექტიანი რეგულაცია, რომლებიც უზრუნველყოფს მათ გამჭვირვალობასა და ანგარიშ ვალდებულებას, მათ შორის როდესაც საქმე ხება უცხოურ დაფინანსებას, რაც უფრო მიიწევს წინ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, მით უფრო მნიშვნელოვანი ხდება ამ საერთო პასუხისგებლობის გააზრება და პატივისცემა. ამასთანავე მსგავსი რეგულაციის არსებობა შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ისეთი საკითხების გამოც, როგორებიცაა ფულის გათეთრება, კორუფცია, ტერორიზმის დაფინანსება და რთული რეგიონული უსაფრთხოების გარემოსაგან ნაკარნახევი სხვა საფრთხეები. Ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის ნედ პრაისის მორიგი მწვავე გზავნილი საქართველოს პარლამენტში ინიცირებული რუსული კანონის შესახებ. Სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური წარმომადგენელი ამბობს, რომ ყველა, ვინც ამ კანონპროექტს ხმას მისცემს, იქნება პასუხისმგებელი საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის პოტენციური რისკის შექმნაზე. პრაისის თქმით, ამ კანონის შესახებ შეშფოთებას ევროპის არაერთი ქვეყანა გამოთქვამს. მისი თქმით, სიცრუეა, რომ ეს ამერიკული კანონის ანალოგია. Პრაისმა ასევე განაცხადა, რომ ამ კანონმა შესაძლოა გავლენა იქონიოს საქართველოში სიტყვის თავისუფლებისა და დემოკრატიის კუთხით. ჩვენ კვლავ ძალიან შეწუხებულები ვართ უცხოელი აგენტების შესახებ წარდგენილი კანონპროექტით, კონკრეტულად იმის გამო, რომ ეს სტიგმატიზაციას მოახდენს და გააჩუმებს საქართველოს მოქალაქეების დამოუკიდებელ ხმებს, ვინც მოტივირებულები არიან, რომ ააშენონ უკეთესი მომავალი საქართველოს სხვა მოქალაქეებისთვის. ჩვენ ღრმად ვართ შეშფოთებული ამ კანონის პოტენციური შედეგების გამო საქართველოში სიტყვის თავისუფლებისა და დემოკრატიის კუთხით. ჩვენი სათქმელი მარტივია და ჩვენ ეს საჯაროდაც ვთქვით და ასევე პირადადაც მივაწოდეთ ყველა, ვინც ამ კანონპროექტს ხმას მისცემს, იქნება პასუხისმგებელი საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის პოტენციური რისკის შექმნაზე. ამგვარი კანონი არ შეესაბამება იმ მისწრაფებებს, რომელსაც ქართველი ხალხი 10 წლეულებია გამოხატავს. ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი თანმიმდევრული შეშფოთება ამასთან დაკავშირებით და ვხედავთ, რომ კანონის მიღების პროცესი კვლავ გრძელდება. ჩვენ ვრჩებით ღრმად შეწუხებული, ვინაიდან ეს კანონი სტიგმატიზებას გაუკეთებს და გააჩუმებს დამოუკიდებელ ხმებსა და საქართველოს მოქალაქეებს, მათ ვინც ერთგულად ცდილობს უკეთესი ქვეყნის შენებას მათი თანამოქალაქეებისა და მათი თემებისთვის. ჩვენ ღრმად ვართ შეშფოთებული ამ კანონის შესაძლო შედეგებზე სიტყვის თავისუფლების
უფლებისა და დემოკრატიისთვის საქართველოში. ჩვენი სათქმელი მარტივია და ამას ვიმეორებთ საჯაროდ და ასევე გადავეცით პირადადაც. ყველა ვინც ხმას მისცემს ამ კანონ პროექტს პასუხისმგებელი იქნება საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის პოტენციური საფრთხის შექმნაზე. Უცხოელ აგენტებზე კანონ პროექტი არ არის ამერიკული კანონის მსგავსი. Ამის შესახებ ამერიკელმა სენატორმა ჯინ შაჰინმა ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან ინტერვიუში განაცხადა. Სენატორი ფიქრობს, რომ ეს კანონი ძალიან შემაშფოთებელია. Მისივე თქმით, ასეთი კანონის შედეგად რუსეთში შეიზღუდა მედიის თავისუფლება, ხოლო არასამთავრობო ორგანიზაციებმა მუშაობა შეწყვიტეს. შაჰინი შიშობს, რომ ეს იგივე შედეგს მოიტანს საქართველოშიც. Ჩვენ კანონის შესახებ ჩვენი შეშფოთება გამოვთქვით მთავრობის ლიდერებთან, რომლებსაც შევხვდით. Ეს არის რუსეთში არსებული მსგავსი კანონის ანარეკლი, რომლის შედეგადაც ვნახეთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა რუსეთი დატოვა. Ეს იყო მიზანმიმართული მცდელობა გავლენა მოეხდინათ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, მედიაზე, მედიის თავისუფლებაზე რუსეთში. Მე ვშიშობ, რომ ეს იგივე შედეგს მოიტანს საქართველოშიც. Ეს კანონი საერთოდ არ ჰგავს უცხო ქვეყნის აგენტების შესახებ იმ კანონს, რომელიც შეერთებულ შტატებში წლების განმავლობაში მე მუშაობ ამ კანონის რეფორმაზე და ვიცი, რომ ეს იგივე არ არის ამერიკული კანონი მოითხოვს, რომ დარეგისტრირდნენ ის ადამიანები, რომლებიც ლობისტურ საქმიანობას ეწევიან, რომლებიც ცდილობენ გავლენა მოახდინონ შეერთებული შტატების მთავრობაზე უცხო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. Ის არ ამბობს, რომ მათ მუშაობის საშუალება და ლობირების გაგრძელება არ შეუძლიათ. Უბრალოდ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, ვინ არიან ისინი და ვისთვის მუშაობენ. Ჩვენ შევხვდით არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებმაც გამოხატეს რეალური შეშფოთება მათი ფუნქციონირების გაგრძელების შესახებ. Ეს ის ორგანიზაციებია, რომლებიც რიგით ადამიანებს სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან მომსახურებას უწევენ, რომლებიც დემოკრატიის, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების დასაცავად მუშაობენ. Როდესაც ისინი შეშფოთებულნი არიან, იმით შეძლებენ თუ არა საქმიანობის გაგრძელებას. Ამას რეალური გავლენა ექნება საქართველოს დემოკრატიულ მისწრაფებებზე. Parlamentan gushinegrat zodebuli utskhori gavlenebis agentebis shesakheb kanon proektis tsina aundeg mimdinare aktsiaze samartal damtsaveba 36 piri mat choris ori jurnalisti samokhalako aktivistebi da studentebi daakaves shinagan sakmeta saministros informatsiit isini administratsiul samartal dargovata kodeksis 173 da 166 mukhlebis sapuzvelze anu tsrilmani khuliknobisa da politsiisatvis tsina aundegobis gatsevis gamo arian dakavebuli ramdenime matgani khelts რილის საფუძველზე გათავისუფლდა. ასევე ხელწერილის საფუძველზე გათავისუფლა შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ ღამით გამოცემა პუბლიკას რედაქტორი ზურა ვარდიაშვილი და ტაბულას ჟურნალისტი ბექაჯი ქურაშვილი. ჩვენ ვეურებოთ, ჩვენ ვეურებით. ჩაულებრივი ველურები. გამოეცალე. გამოეცალე. ჩვენ ვიმეორებდით იმას, რასაც პარლამენტის შენობაში რას ვაკეთებდით, ვამბობდით, რომ არა რუსულ კანონს, რომ არ შევეგუებით რუსიფიკაციას, რომ ეს არის პუტინიზაცია და პუტინის რუსეთს ისინი ვერ მიიღებენ, რომ ეს არის სამშობლოს ღალატი, მოღალატეებო და იმდენ რა ასე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად სამშობლოს გაყიდვაა და ამ დროს პირადად ვაჟას ირაძემ დაიყვირა დაცახელი ჯერ და დაიყვირა, რომ დააკავეთ. მომცივდნენ პოლიციელები, მტაცეს ხელი და წამათრიეს მანქანისკენ. იქ იყვნენ ჩემი კოლეგები, უშუალოდ ჩემი თანამშრომლების და ასევე სხვა მედიის წარმომადგენლები, რომელიც წყვიოდნენ, რომ ეს არის ჟურნალისტი, ანუ არაფერი დაუშავებია, ანუ გარდა იმისა, რომ ვარ ჟურნალისტი, ანუ თუნდაც ჟურნალისტი არ ვიყო, უბრალოდ არაფერი დამიშავებია, რატომ მიყავთ. მაგრამ ბრძანება იყო გაცემული. წინასწარი დაკავების იზოლატორთან მივიდა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი. გუშინ მოიქცა რუსი ივანიშვილი ისე, როგორც პუტინი იქცევა ხოლმე მოსკოვის ცენტრში გამართული აქციების პარალელურად რუსულად. მათ შორის პატარა პუტინისტები რო არიან, იგივე აი სირაძეები, ბზიშვილები, რომლებიც გამოირჩევიან აგრესიით და მაღალი თანამდებობის პირები არიან საპატრულო პოლიციაში. ეს ორი ადამიანი განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა გუშინ. დღეს ახლა ვართ ერთ-ერთ იზოლატორთან, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ყავთ დაკავებული. ჩვენი იურისტი ვანო პეტრიაშვილი ცხადია ეცდება ყველას მონახულებას. ჩვენ ცხადია ვაპირებთ ბრძოლას, მოქმედებას და ამას ნახავთ, როგორც ნახეთ მაგალითად გუშინ.
არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებს აქტივისტებისა და ჟურნალისტების დაკავების გაუმართლებელი პრაქტიკა შეწყვიტოს. Სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს კი მიმართავს დროულად შეისწავლოს დაკავების ფაქტები. Ერთობლივ განცხადებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ ადმინისტრაციული წესით დაკავებისა და დაკავების შემდგომი პრაქტიკა არის მიუღებელი და არ ღვევს ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. Განცხადებაზე ხელმომწერი ორგანიზაციები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ, ყველა დაკავებულს მიეცეს ოჯახის წევრებთან დაკავშირების შესაძლებლობა, ხოლო დაკავებულთა ადვოკატებს დროულად მიეწოდოთ ინფორმაცია. Premier-ministri Irakli Gharibashvili amtkiceps, rom mas shemdeg, rats sakartvelom Eurokavshiris tsevrobaze ofitsialuri ganatskhadi gaaketa. Gandril ert tselshi mtavrobam kidev upro gaaktiura. Zalisxmeva im miznis misaghtsevad, romelits kveqnis istorias da khelisuflebis sakmianobas gansazgvs. Premieris tkmit mtavrobam gadadga qvela nabiji evropuli tskhovrobis tsestan da standardebtan, institutsionalur moqobastan da kanomdeblobastan dasaakhloeblat. Nakisri valdebulebebis shesasruleblat. Gharibashvili რომ ევროკავშირის გაფართოება დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესია და ეს აძლევთ იმეც. Დღეს ერთი წელი შესრულდა საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობაზე ოფიციალური განაცხადის გაკეთების ისტორიული დღიდან. 2022 წლის 3 მარტს მე წილად მხვდა გამორჩეული პატივი. ხელი მომეწერა დოკუმენტზე, რომელიც ქართველთა მრავალი თაობის ოცნებას, ჩვენი ხალხის მრავალსაუკუნოვან მისწრაფებას განასახიერებს. Ამ დღეს ჩვენი ისტორიის ახალი ფურცელი გადაიშალა. Სულ მალე ევროკავშირის საბჭოს მიერ საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარებამ კიდევ უფრო მეტად მიგვაახლოვა თავისუფალ ერთა ევროპული ოჯახის წევრობას. Განვლილ ერთ წელში ჩვენ კიდევ უფრო გავააქტიურეთ ძალისხმება იმ მიზნის მისაღწევად, რომელიც მთელ ჩვენს ისტორიას და ბუნებრივია ჩვენი ხელისუფლების საქმიანობას განსაზღვრავს. Გადავდგით ყველა ნაბიჯი ევროპული ცხოვრების წესთან და სტანდარტებთან, ინსტიტუციონალურ მოწყობასთან და კანონმდებლობასთან დასაახლოებლად, ნაკისრი ვალდებულებების შესასრულებლად. Ამ პროცესში მუდამ გრძნობთ ჩვენი ხალხის მხარდაჭერას, რაც ყველაზე ძლიერი სტიმულია მთავრობის მთლიანად ჩვენი პოლიტიკური გუნდის ყოველდღიური საქმიანობისათვის. Მადლიერი ვართ ჩვენი ევროპელი მეგობრების პარტნიორი ქვეყნების, მთავრობებისა და ხალხის, ვინც ჩვენს გვერდით დგას ამ მიზნის რეალობად ქცევის გზაზე. ევროკავშირის გაფართოება დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესია და სწორედ ეს გვაძლევს ყველაზე მეტი მეც. მთელი თავისი ისტორიით, კულტურით, ღირებულებებით ევროპული ქვეყანა დასავლური ცივილიზაციის ორგანული ნაწილი და მისი დიდი კულტურის თანაშემოქმედი. საქართველოს საკუთარი დღევანდელობით, მასშტაბური რეფორმებით, განვითარების ტემპებითა და ხარისხითაც უდავოდ იმსახურებს სამართლიან აღიარებას. ღრმად მწამს, რომ ისტორიული პროცესი, რომელმაც ერთი წლის წინ შეუქცევადი ხასიათი მიიღო, მალე დაგვირგვინდება საქართველოს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრობით. Михаил Саакашвилис მკურნალი ექიმის ადგილს თამარ დავარაშვილის ნაცვლად ექიმი თერაპევტი ლუიზა შენგელია დაიკავებს. Ამის შესახებ მედიასთან კლინიკა ვივომედის კლინიკურმა დირექტორმა ზურაბ ჩხაიძემ ისაუბრა. მისი თქმით, მკურნალი ექიმის ჩანაცვლება პაციენტის ინიციატივით მოხდა. ჩხაიძე იმედოვნებს, რომ ყოფილი პრეზიდენტი ამ შემთხვევაში მაინც გაიზიარებს ექიმის რეკომენდაციებს. ქალბატონ თამართან დაკავშირებით ეს იყო პაციენტის განწყობიდან გამომდინარე, მისი გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, მან უარი განაცხადა ფაქტიურად ექიმთან თანამშრომლობაზე. ამიტომ ჩვენ გავითვალისწინეთ მისი სურვილი და ქალბატონი თამარი ჩანაცვლდა ახალი მკურნალი ექიმით. ალურაჟი, რაც მისთვის საჭირო დაუცილებელია, ეს არის დაახლოებით 1700-დან 1800 კილოკალორიამდე და ფაქტიურად ამ ეტაპამდე პაციენტი იღებს 450-500 კილოკალორიის, ანუ მესამედს იმისას, რაც მის ადამიანის ორგანიზმს ესაჭიროება.
გაშინდელი მძიმე დღის შემდეგ ქართული ოცნება უკან არიხევს მმართველი გუნდი ისევ ამტკიცებს, რომ ხალხის ძალისმიერ ინიცირებულ კანონპროექტებთან დაკავშირებით ატეხილი პანიკა უადგილოა. თბილისის მერი კახა კალაძე თანაგუნდელების მსგავსად ამტკიცებს, რომ ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების შესახებ კანონის ამერიკული ვარიანტი საკმაოდ ხისტი და მძიმეა, ხოლო ქართული ვარიანტი ლიბერალურია და მხოლოდ გამჭვირვალობას მოითხოვს. კალაძის განცხადებით მისთვის ამ საკითხთან მიმართებით ოპოზიციონერების დამოკიდებულება გაუგებარია. Აბსოლუტურად გაუგებარია მათი პოზიცია და ისტერიკა, რაც გუშინ ვნახეთ. Არავინ არ საუბრობს შინაარსზე, თუ რატომ არის ეს კანონი პრობლემა. Ერთადერთი, რაც მცდელობა ჰქონდათ, არის, რომ ამ კანონპროექტს მოახვიონ შლეიფი, რომ თითქოს ეს არის რუსული კანონი. საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია, თუ ესა თუ ის ორგანიზაცია საიდან ფინანსდება, სხვა მეტი არაფერი და ეს გამჭვირვალობა რატოა ცუდი, აბსოლუტურად არ მისმის. ირაკლი კობახიძის მსგავსად ქართული ოცნებიდან ფორმალურად გასული დეპუტატებიც სამოქალაქო საზოგადოებას აკრიტიკებენ. გურამ მაჭარაშვილი, რომელიც კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორია, ამბობს, რომ გუშინდელ საკომიტეტოს ხდომაზე კიდევ ერთხელ დადასტურდა არასამთავრობო ორგანიზაციების, ოპოზიციისა და სხვა კანონის მოწინააღმდეგეების მონური ფსიქოლოგია. მან გაიხსენა ხდომაზე გიორგი ბურჯანაძის გამოსვლა და თქვა, რომ მასაც მონური ფსიქოლოგია აქვს. არერთხელ მითქმამზე გუშინ კიდევ ერთხელ დადასტურდა მათი კოლონიალური აზროვნება, მონური ფსიქოლოგია. ანუ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ კითხვაზე ეთქვათ, აბა რომელი წინადადება ანტიდემოკრატიული, ისინი ამბობდნენ, რომ არავი, იქ არ არის ეგეთი, მაგრამ აი თქვაო სახელმწიფო დეპარტამენტმაო, თქვა ევროპარლამენტარმაო და ბოლოს დააგვირგვინა გიორგი ბურჯანაძემ და კიო, კი ბატონო, შეიძლება ეს არ იყოს სტორიო, მაგრამ თუ გეტყვიან ევროპიდან, რომ ერთი კვირა ცალფეხზე დადექიო, უნდა დავდგეთ ცალფეხზეო. შედალოცვილო, ხო იცი, რომ ერთი კვირა ადამიანი ცალფეხზე ვერ დადგება. Anu, ბურჯანაძისთვის იმდენად მონური ფსიქოლოგია და არა მხოლოდ ბურჯანაძე, ეს არის მათ შორის ნებისმიერი რადიკალური ოპოზიციის პოზიცია, რომ ეს იქნება სახელმწიფო დეპარტამენტი თუ ევროპარლამენტარი, რომელიც შავზე გეტყვისო თეთრია, ამას არ უნდა დაეთანხმო. Იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო არის სუვერენული სახელმწიფო და არც თქვენ არ უნდა გქონდეთ განცდა, როდესაც კითხვას ვამთ, რომ კი ბატონო, კანონპროექტში მე ვერ გეუბნები, რომელიც წინადადება ანტიდემოკრატიული, მაგრამ ნეტ პრაისმა რო თქვა, ამას რას უპასუხებო? თქვენ ვერ დაინახეთ ვერაფერი იქ რუსული და ანტიდემოკრატიული, მაგრამ თქვენთვის მნიშვნელოვანი უფრო ის არის, სიმართლე კი არა, ნეტ პრაისი რას იტყვის? ეს არის არასტორი, ეს არის სწორედ კოლონიალური დამოკიდებულება. ხალხის ძალის დეპუტატები სალომე ზურაბიშვილსაც აკრიტიკებენ და ამბობენ, რომ პრეზიდენტი ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს აკეთებს. რუსული კანონის ერთ-ერთი ავტორი გურამ მაჭარაშვილი პრეზიდენტს კონსტიტუციის წაკითხვას და საკუთარი უფლებამოსილების უკეთ გაცნობას ურჩევს. გარდა ამისა, მაჭარაშვილი აცხადებს, რომ პრეზიდენტს არ აქვს უფლება ქვეყანაში საშინაო და საგარეო პოლიტიკა გაატაროს. თუ განცხადებებს აკეთებს და არ შეუძლია, რომ საქართველოს სასარგებლო განცხადება გააკეთოს, საწინააღმდეგოს მაინც ნუ გააკეთებს. ჩვენ ბევრი იმეს დაუჭირეთ ხარი, ამას ვაღიარებ, მაგრამ სამწუხაროდ მერე ამ ზოგ მათგანმა მოახერხა ის, რომ უცხო ქვეყანაში სხვა ძალებთან გააბა კავშირი სამწუხაროდ და ნუ ანტიქართული ინტერესების გატარება დაიწყო. ეხლა მე ვერ გეტყვი იმას, ვის რა ქედავს ხალხი, ვინ გამოდის საქართველოს სასარგებლოდ და ვინ გამოდის სხვა ქვეყნების სასარგებლოდ. ფაქტია, რომ პრეზიდენტი აკეთებს ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს. თავმე ზორაბიშვილს უპასუხებ, რომ მე ვფიქრობ, ის არის დეზინფორმაციის მსხვერპლი და თუ რეალურად უნდა იმ ინფორმაციის გაგება, იმ მოვლენების სიღრმეში ჩახედვა, რაც რეალურად ხდება, თუ რეალურად აინტერესებს, რას ნიშნავს საქართველოს ევროპული ინტეგრაცია, ჩვენ პირადად მე მზად ვარ შევხვდე და დაწრულებით აუხსნა ამ კანონპროექტის არსი და გავაცნო ევროპული ინტეგრაციის ის მოთხოვნები, რომელსაც ევროკავშირი გვიყენებს ასოცირების შეთანხმებით და გვიყენებს ასევე ევროსაბჭო თავისი სხვადასხვა რეკომენდაციების ფარგლებში. ევროპული არჩევანი არის ეროვნული არჩევანი. პარტია ლელომ ხუთ პუნქტიანი სამოქმედო გეგმა წარადგინა. მამუკა ხაზარაძე
Ghevaradzis განცხადებით, პარლამენტის მიერ გუშინ განხილული კანონ პროექტი არის ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო კანონი, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს ისტორიულ არჩევანს ქვეყნის ევროკავშირში გაერთიანებასთან დაკავშირებით. მისი თქმით, ეს არის რუსული კანონი და არანაირი კავშირი ამერიკულ კანონმდებლობასთან არ აქვს. Მამუკა ხაზარაძის განცხადებით, ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველო რუსეთის ნაწილი გახდეს, რასაც ქართველი ხალხი არ დაუშვებს. Lelos polițiaciom miigo gadațuotelebă, rom șeikunas, kartulis azogadoebis cinaagdogobis mozdraoba, rata ar daușuat sakartulos atstena misi istoriuli archevanidan, gaxtes eurokavshiris tsevri kveqana. Meore, am miznit, lelo iqebs aktivur tanamshmolobas kartul sazogadoebastan. Lelos polițiaciom miigo gadațuotelebă mkhari daujiros prodasaluri zalebis qvela iniciativas da aktivobas, romelits khels sheuqobs am kanonis chagdebas da jdeba konstitutsiur ჩარჩოებში. Lelos politsapchom miigo gadatsoteleba daitqos intensiuri mushaoba politikur jgupebtan, arasamtavrob organizatsiebtan, rats qolem tavaria mokhalakheebtan. Ekhla aris koordinirebuli mushaobis dro. Ekhla gabutvebis gverdze dgomis, imastan davdgobi, amastan ar davdgobi, amis dro damtavrebulia. Itsqebs intensiur mushaobas, rata sheiknas ertobliu jgupi, romelits imushaebs საერთაშორისო თანამეგობრობასთან და საქართველოს აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსთან, სადაც კონკრეტულად გავაჟღერებთ მოთხოვნებს, რომ ყველა ეს ადამიანი, რომელიც ამ კანონს დაუჭერს ხარს, დეპუტატი იქნება თუ ასე შემდეგ, იქნას ძალიან მკაცრი, ესე თქვათ, სანქციების ქვეშ გატარებული. Gushin განვითარებული მოვლენები ოპოზიციისთვის კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ საქართველოს მოღალატე და რუსული ხელისუფლება ჰყავს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ხალხის ძალის კანონპროექტების მხარდაჭერა საქართველოს კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. Ამათი გადმოსახედიდან გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ ამერიკა ტყუის, როცა აფასებს, რომ ეს კანონი არის ძალიან დიდი პრობლემა. Ჩვენი ევროკავშირის 28 სახელმწიფო ტყუის, რომ problema არის ამ კანონში. Ყველა არასამთავრობო სექტორიდან ამბობს, რომ ამ კანონში პრობლემაა და ამათ ესენიც ტყუიან. Საქართველოს პრეზიდენტი ამბობს, რომ არაკონსტიტუციური ნაბიჯებია და ეს არის სიცრუე. Მე მგონი ამ ხალხისთვის უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის სურვილი ერთადერთი იმპერატივი, ერთადერთი ჭეშმარიტება და ჩვენ აქ მე მგონი უფრო თეოლოგიურ საკითხთან გვაქვს საქმე, ვიდრე პრაგმატული პოლიტიკის კეთებასთან, საგარეო პოლიტიკის კეთებასთან მათ შორის. Ჩვენი პასუხი პარტია საქართველოსთვის ამ შემთხვევაში იყო ის, რომ ჩვენ დავარეგისტრირეთ მოგეხსენებათ ალტერნატიული კანონის პროექტი. Იგივე კანონის მიღებას აიძულებდნენ მოლდოვეთს, იგივე კანონი მიაღებინეს ბელორუსს და ინელ არძიმბა, ეგრეთ წოდებული სეპარატისტი. Საგარეო მინისტრი ამბობს, რომ ეს კანონი ზუსტად როგორიც აქ არის დანაწილებული, უნდა მიიღონ აფხაზეთში იმისთვის, რომ უცხოეთის გავლენის აგენტებისგან დაიცვან ქვეყანა. Აი, ერთ-ერთი შემთხვევა ყველაფერი. Მთლიანად ეს ამბავი არის კიდევ ერთი მძიმე დასტური იმისი, რა ტიპის პუტინისტური სულისკვეთების კოლაბორაციონისტული რეჟიმი ყავს ჩვენ და ეხლა მაინც არცერთმა პროდასალურმა გულწრფელად პოლიტიკურმა თუ სამოქალაქო ჯგუფმა აღარ უნდა გაიმეოროს უახლოესი წარსულის შეცდომა, რომ დასაშვებად ჩათვალოს ამ რეჟიმთან რამე სახით თანამშრომლობა, იმის და მიუხედავად ამ კანონზე შემდეგ ნაბიჯს გადადგამენ თუ არა. Სანამ კედელთან არ მივაყენებთ პოლიტიკურად ამ რეჟიმს და უნდა გქონდეს ისეთივე მკაფიო და თანმიმდევრული გზავნილი, როგორც აქვს ჩვენი თავისუფლების წრეებს, რომ ამ რეჟიმის პირობებში შეუძლებელია საქართველოს წინსვლა არსებითად. არანაირი გვერდით მოვლითი გზები არ არსებობს. Ამ რეჟიმის მოშორების გარეშე ჩვენ არსებითად წინ ვერ წავიწევთ, ვერ დაუბრუნდებით დასავლურ წიაღში, ვერ ვიქნებით თავისუფალი და დაცული ქვეყანა. Უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ და უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტების განხილვა მომავალი კვირიდან გაგრძელდება. წვავე პროტესტის მიუხედავად, პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა და თავდაცვის გაერთიანებულმა კომიტეტებმა პროექტებს მხარი უკვე დაუჭირა. კომიტეტის დარბაზში სხდომის დაწყებამდე ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. დეპუტატებს შორის როგორც სიტყვიერი, ისე ფიზიკური დაპირისპირება მოხდა, რის შემდეგაც მანდატურის სამსახურის თანამშრომლებმა სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი გიორგი ვაშა ზედა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ევან ხაბეიშვილი დარბაზიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს. რამდენიმე წუთის განმავლობაში სხდომათა დარბაზში შესვლის უფლებას არაძლევდნენ პარლამენტის ქალ ოპოზიციონერ დეპუტატებსაც. მედიის, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებმაც საკანონმდებლო ორგანოში პროტესტი გამოხატეს, ამბობენ, რომ კანონპროექტები რეალურად რუსული კანონის ანალოგია და ის საქართველოს ევროინტეგრაციისკენ სვლას მნიშვნელოვნად აფერხებს.
America este cert bolistat de bisericii departamentului prespeakeri Ned Price și Murigim Tsuav examinili săcartulos parlamentului inițierebuli rusului canonis șesahep. Sahamtipo departamentului oficialuri țarmomadgeneli ambobs rom quella vinț am canon proiect xmas mitsems ikneba pasuxismgebeli săcartulos euroatlanticuri momavlistvis potențiuri riskis șekmnaze. Price istkmit am canonis șesahep șeșpotebas Europis araerti kveqana gamotkoms. Misi tkmit sitsruea rom es americuli canonis analogia. Price masive განაცხადა რომ ამ კანონმა შესაძლოა გავლენა იქონიოს საქართველოსში სიტყვის თავისუფლებისა და დემოკრატიის კუთხით. ჩვენ კვლავ ძალიან შეწუხებულები ვართ უცხოელი აგენტების შესახებ წარდგენილი კანონპროექტით. კონკრეტულად იმის გამო რომ ეს სტიგმატიზაციას მოახდენს და გააჩუმებს საქართველოს მოქალაქეების დამოუკიდებელ ხმებს, ვინც მოტივირებულები არიან რომ ააშენონ უკეთესი მომავალი საქართველოს სხვა მოქალაქეებისთვის. ჩვენ ღრმად ვართ შეშფოთებული ამ კანონის პოტენციური შედეგების გამო საქართველოსში სიტყვის თავისუფლებისა და დემოკრატიის კუთხით. Ჩვენი სათქმელი მარტივია და ჩვენ ეს საჯაროდაც ვთქვით და ასევე პირადადაც მივაწოდეთ ყველა ვინც ამ კანონპროექტს ხმას მისცემს იქნება პასუხისმგებელი საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის პოტენციური რისკის შექმნაზე. ამგვარი კანონი არ შეესაბამება იმ მისწრაფებებს რომელსაც ქართველი ხალხი 10 წლეულებია გამოხატავს. Ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი თანმიმდევრული შეშფოთება ამასთან დაკავშირებით და ვხედავთ რომ კანონის მიღების პროცესი კვლავ გრძელდება. Ჩვენ ვრჩებით ღრმად შეწუხებული ვინაიდან ეს კანონი სტიგმატიზ ებას გაუკეთებს და გააჩუმებს დამოუკიდებელ ხმებსა და საქართველოს მოქალაქეებს, მათ ვინც ერთგულად ცდილობს უკეთესი ქვეყნის შენებას მათი თანამოქალაქეებისა და მათი თემებისთვის. Ჩვენ ღრმად ვართ შეშფოთებული ამ კანონის შესაძლო შედეგებზე სიტყვის თავისუფლებისა და დემოკრატიისთვის საქართველოში. Ჩვენი სათქმელი მარტივია და ამას ვიმეორებთ საჯაროდ და ასევე გადავეცით პირადადაც. ყველა ვინც ხმას მისცემს ამ კანონპროექტს პასუხისმგებელი იქნება საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის პოტენციური საფრთხის შექმნაზე.